ტრანსპორტის სამსახურის უფროს უთითებ იმ გადაწყვეტილების არასწორად შესრულებაზე, რომელიც ეხებოდა კონკრეტულად დუტულეგრელის ქუჩაზე სიჩქარის შემცდავი გორცვების განთავსება. საკრებულოზე მივიღეთ გადაწყვეტილება ამ ადგილზე ამ გორცვის განთავსებაზე. ხუბუამ, ბატონმა ხუბუამ, ნახევარი წლის შემდეგ ჯერ ერთი დააგვიანა ამის გაკეთება და ნახევარი წლის შემდეგ, როდესაც შეასრულა ეს დავალება, გააკეთა აბსოლუტურად სხვა ადგილას. ჩვეულებრივ შვიდად მიუთითეთ მაშინ, რომ ეს იყო შეცდომა, აღიარა თვითონაც შეცდომა რო იყო პირად საუბარში, საკრებულოს წევრებმაც რამდენიმე წევრმა მიმართა, რომ შეეცვალა ეს გადაწყვეტილება, დღემდე ჯიუდა დარწმუნდა.